უკაცრავად მაპატიეთ სითავხედე. ხედავ ჩქარობთ, მაგრამ უნდა დაგაყოვნოთ. ვერ მიცანით? სულ ვერაფერს მიგახვედრეთ? თქვენი ხსოვნის ნაწილი ვარ, ქალბატონო. რატომ შეკრდით? წვავს ფერი დაგგრავს თეთრი. ნუ თუ გულში ძველი გრძნობა კვლავ ბატონობს. გამოცვლილ ხარ, თუმც თვალები ძველებური შეგრჩენია, ქალბატონო. მე როგორ ვარ? რას ვაკეთებ, რაც არ მკითხავ? ცოლი მყავს და შვილიც უნდა გავათხოვო. დღეს ყველაფერს ერთად გეტყვით, რაც არ მithქვამს, ქალბატონო. მაქსიმ კაცით, თუ უზომო სიამაყით, რა მოიგეთ, რა საჩუქარს ელით ბოლოს? მენანებით, ლოდინით და დარდით დაღლილს, სიბერეც კი შეგბარვიათ, ქალბატონო. თქვენს წინაშე თუ კი რამე დავაშავე, ამიხსენით, მიმანიშნეთ არ დამზოგოთ, საკუთარ თავს ჩათვლით ალბათ დამნაშავედ. სინანული გვიანია, ქალბატონო. ეს ცხოვრება ბილიკია ეკლიანი, ბევრი დადის, ლუკმას ეძებს სამათხოვროს, არ მოგწყინდათ მარტოდ ხეტიალი. გულახდილად მიპასუხეთ, ქალბატონო. დრო მოვიდა უკვე ჩვენი განშორების. ქედს მოგიხდით ამ წუთების სამახსოვროდ. გახსოვთ? მაშინ თვალს რომ ვეღარ გაშორებდით. ახლა კიდევ რა გატირებთ, ქალბატონო? თუ გიყვარდით, ამიხსენით რატომ დამგმეთ. დღეს ვინა გყავთ პატრონი ან საპატრონო? მომიტევეთ, ერთხელ კიდევ პატივს დაგდებთ. დასახლამდე მიგაცილებთ, ქალბატონო. დასახლამდე მიგაცილებთ, ქალბატონო.